გავიგოთ ამინდის პროგნოზი, გოდრძის არაშია გაგვაცნობთ დღეს ამინდის პროგნოზი. დღეს გოდრძის ამინდი გოდრძია. ისე ძილითადად წვიმს. ხო, აბა კარგ ამინდზე კი არ გამომაცხადებინებ. მოდი დავიწყოთ. აჰა, იმერეთი ქუთაისი 14 გრადუსია, დღის 7 გრადუსამდე დათვება ტემპერატურა. იმერეთის ცენტრში ოზურგეთი გურია 15 გრადუსია, გურულებს ტემპერატურა დღის 7 გრადუსია. გურულებს კი არა, გურიაში ამინ 7 გრადუსია. წვიმს, ნალექიანი ამინდია. აჭარაშის ბათუმში 12 გრადუსამდე დათვება დღის ტემპერატურა და 8 გრადუსია მოსალოდნელი ტემპერატურა. ხამით ფოჩი ნალექია დღის განმავლობაში 13 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა დღის განმავლობაში და 9 გრადუსი იქნება თერმომეტრზე. ზუგდიდში ციტრინოს 14 გრადუსია ტემპერატურა მოსაოდნელი და 7 გრადუსამდე დათვება ხამით. გადავინაცვლეთ სოხუმში, აფხაზეთი 13 გრადუსია დღისით, 6 გრადუსია ხამით. ახლა ულამაზესი სანახავია აფხაზეთი, რომ იცოდეთ. მესტია 9 გრადუსია დღისი ტემპერატურა, 2 გრადუსამდე დათვება ღამით, მაგრამ ნალექია დღის განმავლობაში მოსალოდნელი. ამბროლაურსა და ონში იწვიმებს 14 გრადუსია მოსალოდნელი ტემპერატურა დღისით ამბროლაურში და 6 გრადუსამდე დათვება ღამით. ჭიათურა წვიმა მოსალოდნელი, 12 გრადუს ვარაუდობენ სინოპტიკოსები აქ დღისით და 5 გრადუსია მოსალოდნელი ღამით. ახალციხეში ნალექიანი დღეა მოსალოდნელი, ელჭექით 15 გრადუსია დღისით და 4 გრადუს ვარაუდობენ სინოპტიკოსები ღამით. იწვიმებს ბორჯომში 14 გრადუსია წვიმის მიუხედავად დღისით და 4 გრადუსამდე დათვება ტემპერატურა ღამით. ნალექია მოსალოდნელი ბაკურიანშიც 10 გრადუსი დღისით, 2 გრადუსი ღამით, ესეც სინოპტიკოსების ვარაუდია ბაკურიანში. გორი 15 გრადუსია მოსაოდნელი ტემპერატურა დღისით გორში, 5 გრადუსია მოსაოდნელი ტემპერატურა ღამით. იქვე ახლოს ცხინვალი, ნალექია მოსაოდნელი ცხინვალში, 14 გრადუსია დღისით ტემპერატურა და 4 გრადუსამდე დათვება ღამით. გუდაური 10 გრადუსია მოსაოდნელი ტემპერატურა და აქ მინუს 1 გრადუსია ღამით, თუმცა იწვიმებს დღის განმავლობაში. ომალოშიც იწვიმებს, მაღალმთიან სოფელში 9 გრადუსია მოსაოდნელი ტემპერატურა დღისით და აქაც მინუს 1 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა ღამით. წვიმა ელჭექი ლაგოდეხში 23 გრადუსია მოსაოდნელი საკმაოდ მაღალი ტემპერატურა დღისით და ღამით არანაკლები 11 გრადუსი. თელავშიც ანალოგიურად იწვიმებს დღის განმავლობაში 22 გრადუსია მოსაოდნელი დღისით ტემპერატურა. გურჯაანშის ნალექიანი ამინდია 22 გრადუსია აქაც დღისით და 10 გრადუს ვარაუდობენ სინოპტიკოსები ღამით. გადავინაცვლეთ სიღნახში, სიყვარულის ქალაქში 21 გრადუსია ტემპერატურა დღისით, 9 გრადუსამდე დათვება ღამით, იწვიმებს დღის განმავლობაში. ახლა კი ქვემო ქართლი, რუსთავში წვიმა მოსაოდნელი, 20 გრადუსია ტემპერატურა დღისით და 9 გრადუს ვარაუდობენ სინოპტიკოსები ღამით. და ბოლოს დედაქალაქი, დედაქალაქში იწვიმებს დღის განმავლობაში 20 გრადუსია მოსაოდნელი ტემპერატურა დღისით, 8 გრადუსია ღამით. მოკლედ წვიმა გამომიცხადებია მთელი ქვეყნის მასშტაბით. შენი საყვარელი წვიმა გამომიცხადე. მოდი საინტერესო ექსპერიმენტის შესახებ უნდა მოგიყვეთ ახლა, რომელიც იაპონიის პარლამენტში შედგა.